25 წლის კალბატონი, რომელსაც ადრე ჩატარებული გამოკვლევებით წინაგულთაშორის ცგლის დეფექტი ჰქონდა, მოათავსეს კლინიკაში გულის არეში არსებული უსიამოვნო შეგრძნებების ჩივილით. გულის ცემის სიხშირე 170 წუთში, არტერიული წნევა 140-ზე. გულის უკმარისობის ნიშნები არ აქვს. რითმის დარღვევის რას სახეა წარმოდგენილი და რას მოიმოქმედებით? აშკარა, რომ ერთოკარდიოგრამაზე ტაქიკარდიის სურათია და ერერ ინტერვალები უტოლდება 9 პატარა კვადრატს. 1500-ზე ყოფილი 9-ზე 170 წუთში. ახლა უნდა გავარკვიოთ, ეს ტაქიკარდია არის პარკუჭოვანი თუ სუპრამენტრიკულური. რომ ყოფილიყო პარკუჭოვანი, QRS კომპლექსების ხანგრძლივობა იქნებოდა 120 მილიწამზე უფრო მეტი, ეს კომპლექსები იქნებოდა დეფორმირებული და ST სეგმენტებს და ტეგვილებს ექნებოდა დისკორდანტული განლაგება. მაგრამ ხედავთ, რომ ამ QRS კომპლექსების ხანგრძლივობა არის 120 მილიწამი ზუსტად, ST სეგმენტები და ტეგვილები არ არის დისკორდანტული და არც QRS კომპლექსები დეფორმირებული. V1, V2, V3 განხლებზე მოგვიანებით ვისაუბრებთ. ანუ აქ გვაქვს სუპრამენტრიკული ტაქიკარდია. მაგრამ უნდა გავარკვიოთ, სუპრამენტრიკული ტაქიკარდიის კერძოდ რომელი ვარიანტი აქვს? წინაგულოვანი თუ ატრიომენტრიკული შენაერთის? როგორც წინაგულოვანი, ასევე ატრიომენტრიკული შენაერთიდან წარმოქმნილი ტაქიკარდიის დროს გულის შეკუმშვათა სიხშირე უეცრად იმატებს წუთში 140-220-მდე და შემდეგ ასევე უეცრად ნებდება. ამასთანავე, ატრიომენტრიკული შენაერთიდან განვითარებული ტაქიკარდიის შემთხვევაში მეორე, მესამე AVF განხლებში გვაქვს უარყოფითი პეკბილები, რომლებიც QRS კომპლექსების შემდეგაა. ან ერთხმის მას და ერთოკარდიოგრამაზე საერთო არ რეგისტრირდება. ხოლო წინაგულოვანი ტაქიკარდიის შემთხვევაში ყოველი პარკუჭოვანი კომპლექსის წინ პეკბილები არის შემცირებული, დეფორმირებული, ორფაზიანი ან უარყოფითი. ახლა თუ დახედავთ ამ ერთოკარდიოგრამას, ნახავთ, რომ აქ პეკბილები არსად კაფეოდ არ დიფერენცირდება. შედარებით კარგად მოჩანს AVF განხლაში, მაგრამ ახაც დარწმუნებული არ ვართ, არის თუ არა ეს ნამდვილად პეკბილები. ამიტომაც ჩვენ დარწმუნებით ვერ ვამბობთ თუ სუპრამენტრიკული ტაქიკარდიის რომელი ვარიანტი აქვს, მაგრამ AVF განხლაში პეკბილების სავარაუდო რეგისტრაცია მაინც მეტყველებს წინაგულოვან ტაქიკარდიას. გახსოვთ, რომ წინაგულოვანი ტაქიკარდიის დროს გუნკერის განხლებში ზოგჯერ აღინიშნება ST სეგმენტის სტომა იზოხას ქვემოთ. მისი მიზეზი არის ის, რომ გახშირებული რითმის ფონზე გულის შეკუმშვათა სიხშირის გაზრდა იწვევს ჟანგბადზე მიოკარდიმის მოთხოვნის მომატებასაც. მაგრამ ეს მოთხოვნა ვერტმაყოფილდება კორონაროსკლეროზის არსებობის გამო. ამიტომაცა, რომ აქ V4-ში და V5-ში ქვეხედავთ ST სეგმენტის ჰორიზონტალურ დეპრესიას, რაც ასახავს მიოკარდიმის ისემიას. ხედავთ, რომ გუნკერის მარჯვენა განხლებში V1-ში, V2-ში დარეგისტრირდა QRS კომპლექსის RSR პატერნი. პატარა პირველი ერკბილი, ღრმა S-ი და მეორე დიდი ერკბილი. ანუ M ფორმის QRS კომპლექსი. და იმავდროულად გვაქვს ღრმა S-კილები V6-ზე განხლაში. გულის ერთული კერძი ნორმალურია. QRS კომპლექსის ხანგრძლივობა 120 მილიწამია. აღნიშნულ მთლიანობაში მეტყველებს ჰისის გულის მარჯვენა ფეხის ბლოკადაზე. რა თქმა უნდა, ვინაიდან აქ არის ტაქიკარდია, ამიტომაც ჩვენ უნდა შევეცადოთ გულის ცემის სიხშირის გაიშვიათებას კაროტიდული სინუსის მასაჟის გზით. თუ ის იქნება არაეფექტური, უნდა გამოვიკონოთ ადენოზინი, რომელიც, როგორც გახსოვთ, სუპრამენტრიკული ტაქიკარდიების ფაქტიურად 100%-ში ეფექტურია. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო სუპრამენტრიკული ტაქიკარდია, სავარაუდოდ წინაგულოვანი და ჰისის გონის მარჯვენა ფეხის ბლოკადაა.